განათლების მინისტრმა მარნეულში ზურაბჟვანია სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის ახლად რეაბილიტირებული სასწავლო ცენტრი გახსნა. ცენტრის მიზანია მარნეულის მუნიციპალიტეტში სახელმწიფო ენის სწავლების გაძლიერების უზრუნველყოფა და ეთნიკური უმცირესობების ერთიან სახელმწიფოებრივ სივრცეში ინტეგრაციის ხელშეწყობა. ცენტრი წლის ბოლომდე 2000-მდე მსმენელს უნდა მოემსახუროს. სასწავლო პროცესში 12 ტრენერი იქნება ჩართული. მარნეულის სასწავლო ცენტრის შენობის სრული რეაბილიტაცია ჩაატარა საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტომ. პროექტის საერთო ღირებულებამ 150,700 ლარი შეადგინა. ჩვენთვის უნიშნელოვანესია ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ ყველა მუნიციპალიტეტში ჩვენს მოქალაქეებს ქონდეთ შესაძლებლობა უფასოდ სრულყოფილად მივაწოდოთ სახელმწიფო ენის შემსწავლელი კურსები და სწორედ ამ მიზნით განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრომ ჟვანის სკოლას დაუფინანსა მარნეულის სასწავლო ცენტრის სრული რეაბილიტაცია და დღეს გავხსენით აღნიშნული ცენტრი, რომელიც სრულად შეესაბამება თანამედროვე მოთხოვნებს და აღჭურულია ყველა იმ რესურსით და ატრიბუტით, რომელიც აუცილებელია ქართული ენის ხარისხიანად შესწავლისთვის. ჟვანია სკოლა წლებია უმნიშვნელოვანეს პროგრამებს ახორციელებს ქართული ენის სწავლების მიმართულებით და დასკვნებული ვარ, რომ ეს ინფრასტრუქტურა გახდება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რეგიონისთვის, რაიონისთვის ახალი პროგრამების განხორციელების კუთხით და უფრო გააძლიერებს ენის სწავლებას მარნეულში. 2023 წელს მოხდა დაიწყო ამ ცენტრის რემონტი და უკვე წელს შევძლებთ, რომ წლის განმავლობაში 2000-ზე მეტმა მსმენელმა ადგილობრივმა მოსახლეობამ ისარგებლოს სახელმწიფო ენის უფასო კურსები და შეისწავლოს სახელმწიფო ენა და უკეთესად ინტეგრირდეს ქართულენოვან გარემოში.